მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 6 საათზე ახალამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. ვინ არის პასუხისმგებელი და დამნაშავე არასრულწლოვანი გოგონას მკვლელობის საქმეში? ქმრის მიერ მოკლული 14 წლის აითაჯის დედა, რომელიც დანაშაულის შეუტყობინებლობის და შვილი სიძულებითი ქორწინების ბრალდებით არის დაკავებული, შაბათის მთავარს წერილს უგზავნის, სადაც ყვება, რომ თავადაც ადრეული ქორწინების მსხვერპლია. უფლებადამცველები ამბობენ, რომ მსგავსი ტრაგიკული შემთხვევების პრევენციისთვის მხოლოდ კანონის გამკაცრება საკმარისი არ არის და გამოსავალი საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, არასრულწლოვნების ინფორმირებულობა და განათლების დონის გაუმჯობესება. ირაკლი ბახტაძე ესაუბრა უფლებადამცველებს და უფრო მეტს მათი პოზიციის შესახებ. ახლა პირდაპირ ეთერში მოგუყვება გისმენთ, ირაკლი. ნათია, თავდაპირველად დავიწყებს სწორედ 14 წლის მოკლული აითაჯის დედის წერილით, რომელიც შაბათის მთავარის მაყურებელმა გუშინ მოისმინა. ეს არის ნამდვილად ვრცელი და ემოციური წერილი, სადაც თავად აითაჯის დედა ამბობს, რომ ის იძულის წინააღმდეგი იყო, რომ მისი შვილი იძულებით ქორწინებაში ყოფილიყო, თუმცა ამ წერილიდან ირკვევა, რომ თავად აითაჯის ბიძა იყო ის ერთ-ერთი ადამიანი, ვინც იყო ინიციატორი მისი დიშვილის ქორწინებით. სწორედ ამ წერილიდან კიდევ ერთი გარემოება გამოიკვეთა, როგორც თავად აითაჯის დედა ამბობს, ბიძას სურდა, რომ ანგარებით ყოფილიყო მისი დიშვილი ქორწინებაში და მისგან მიეღო ფინანსური საზრდო, ესე ვთქვა. რაც შეეხება უშუალოდ კანონმდებლობას, ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა 14 წლის მოზარდის იძულებითი ქორწინებისა და განზრახულობის შემდგომ. არსებული კანონმდებლობა უზრუნველყოფს თუ არა და უწევს თუ არა პრევენციას რეალურად სკოლის მოსწავლეების მიმართ განხორციელებულ ძალადობრივი ქმედებების შესახებ? ამ კითხვაზე არის ერთადერთი პასუხი, რომ კანონმდებლობა ვერ უზრუნველყოფს სკოლის მოსწავლეების მიმართ განხორციელებული ძალადობის აღმოფხვას, რადგან ძირითად შემთხვევაში მოქალაქეები სწორედ კანონის გვერდით ავლით ახერხებენ, რომ ნიშნობის გზით მოახდინონ 14 წლის მოზარდების ქორწინება. თავად უფლებადამცველები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს კანონში ცვლილებები, თუმცა არა მხოლოდ კანონის ცვლილებები უზრუნველყოფს ამ ქმედების პრევენციას. ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია მოქალაქეების ინფორმირება ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან როდესაც ჩვენ მუშაობდით აითაჯის საქმეზე, მოქალაქეები ამბობდნენ, რომ ისინი არ თვლიდნენ ვალდებულად თავს, მიუხედავად იმისა, რომ ამ დანაშაულის შესახებ იცოდნენ, რომ შესაბამისი სტრუქტურებისთვის მიემართა. თავად ირაკლი შოთაძეც არ გამორიცხავს იმას, რომ დაბრალდებულთა წრე გაიზარდოს აითაჯის საქმეში, რადგან სკოლის დირექტორმაც იცოდა ამ საქმის შესახებ, მასწავლებლებმაც, მეზობლებმაც და ნათესავებმაც, თუმცა არც ერთი მათგანი არ თვლიდა ვალს, რომ დანაშაულის შესახებ უწყებისთვის მიემართა. არ არის გამოსავალი, მხოლოდ დასჯაზე ვიყოთ ორიენტირებული და კანონი გავამკაცროთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ რიგში ბავშვები გავაძლიეროთ და ბავშვებს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ეს არის დანაშაული, რომ ოჯახის წევრი ვერ აიძულებს ვიღაცას ადრეულ ასაკში თანაცხოვრება დაიწყოს და ძალადობის ქვეშ იცხოვროს. ის შემთხვევაში ბავშვებმა ეს არ იციან, რომ ეს არის ოჯახში ძალადობა, რომ ეს არის ბავშვზე ძალადობა. ვის უნდა მიმართონ ასეთ შემთხვევაში ბავშვს განცდა, რომ არავინ დაიცავს, არავინ დაეხმარება და ამიტომ თავადაც შეიძლება ბავშვი, ერთი რომ არ იცოდეს ვისთან და როგორ უნდა დარეკოს და მეორე შეიძლება ნდობა არ ქონდეს სახელმწიფო ინსტიტუტების და ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ. რეალურად გლობალური რეფორმები გვჭირდება და მე მაგალითად ჩემი წინადადება ესეთი იქნებოდა. მე ვისურვებდი, რომ ნიშნობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის კოდექსში შევიდეს ცვლილებები. როგორც 16 წელს მიუღწეველთან ფაქტობრივი ქორწინებაც დაუშვებელია, ისე მაგალითად ნიშნობას 15 ან 16 წლამდე მიუღწეველთან, ასე ვთქვათ, დასჯადი იყოს. რუსთავის რაიონული სასამართლოს მოსამართლე 28 ნოემბერს იმსჯელებს აღკვეთი ღონისძიების სახის შეფარდებასთან დაკავშირებით. სწორედ პროცესის დასრულების შემდგომ გახდება ცნობილი, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე. უფლებადამცველი ამბობს, რომ პროკურატურას რეალურად არ აქვს მტკიცებულება იმისა, რომ აითაჯის დედა პატიმრობაში დატოვოს, თუმცა დანაშაული ნამდვილად არის სახეზე და იმ შემთხვევაში, თუ კანონმდებლობა არ შეიცვლება, სამწუხაროდ არ არის გამორიცხული, რომ აითაჯის მსგავსად სხვა შემთხვევებიც განმეორდეს. მადლობა, ირაკლი. ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ტრაფიკინგის ბრალდებით წარსულში ნასამართლები ერთი პირი დააკავა. გამოძიების თანახმად დაკავებულმა ადამიანებით ვაჭრობის სქემა შეიმუშავა და ორ პირს ფსიქოლოგიური ზეწოლითა და ფიზიკური ანგარიშწორების მუქარით მოწყალების შეგროვებას აიძულებდა. მოპოვებულ თანხას კი სრულად ისაკუთრებდა. ტრაფიკინგის მსხვერპლები უკვე სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ თავშესაფარში იმყოფებიან. დანაშაული კი 12-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Так,
გამოვავლინეთ შრომითი ექსპლუატაციის ფაქტი. Კერძოდ ბრალდებული თავის მეუღლეს ფსიქოლოგიური ზეწოლითა და ფიზიკური ანგარიშწორების მუქარით აიძულებდა ქალაქ ბათუმში საავტომობილო გზებზე მოწყალების შედეგად თანხების შეგროვებას. Გარდა ამისა, დაკავებულმა დამატებით შემოსავლის მიღების მიზნით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი თბილისიდან მოტყუებით ქალაქ ქუთაისში ჩაიყვანა, რის შედეგადაც მას აიძულებდა საავტომობილო გზებზე სხვადასხვა ლოკაციებზე თანხების შეგროვებას. Contrabandistis de acabebuli samartal damțoli de agazile rebuli sa polițio controli sa ocupațio hastan. Carles municipal te cimoțobul sa polițio sa gușa goebze automobile sunt helit riscan maluba și acere benda sa gulda gulo damuț mebel. Tavare hris informații de controli ar se buli sa scruspira sa pleb și mașem de cam cat sridarați. Agaris cam copile visu prosi ocupui rebuli teritorii de contrabandis cadmutana și am hiles. Vicepremieri Cinecii de Bancheti Putin te-a nertat criticul și pe sebebis pasuha doțneba contra braldebebis regim Zegadavida. S-a zogadoebis ahșpotebas de oponente bisimțoave criticas de dacalakis meri speculație psuțodeps. Radomar Datova, dar bazi protestis nișnat vicepremier ma ocupanti conclis lideris sit uit camus lis dros. Am chit hoze. Pasuhis gacemas cartul oțneba și tavsari de benda criticul medias dezinformația și adana șaulepen. Nino Balanciuadze Moismina, un rol osobis gundis și pe sebebida, ahla detalebit pirda pirete. Și guerțeba gismet nino. Nația imis magiurat în dres cartul iosne bizar ma madgen lepska e kete bine ta axnegan mat ebebi turas nișnav da mat mir gadat kumuli nabiji de Levan Davitashvili's vizit ida e shomis tertmetic utis ganmalobashi usmenga okupanti kvalnis prezident romelis gamodieda mohsenebik chinechi forumze isin saobroben rom dezinformaciul kampanias varvtselebt medis zar ma madgen lebi tumca fakti aris erti rom namdulat shedga chinechi es forumi da namdulat kadrebits am qolapes adasturebs rom Levan Davitashvili estrebo და ვლადიმერ პუტინთან ერთად ჯერ მოხსენებას და შემდგომ უკვე საზეიმო ვახშამსაც ქართული ოცნება როგორც ჩანს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ იღებს მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით ისინი დღეს გამოდიან ლევან დავითაშვილის დასაცავად და მას ამართლებენ იმით რომ რამდენიმე დაახლოებით 100-მდე ქვეყნის წარმომადგენელი იმყოფებოდა მათ შორის იქ რაც შეეხება ოპოზიციას ხელისუფლების ოპონენტები ერთ ხმად თანხდებიან იმაში რომ ქართულმა ოცნებამ აირჩია ახლა პრორუსული გზა და ეს ნაბიჯები რასაც დგამს მართველი გუნდი გასაკვირი არ არის ქართული ოცნების ოპონენტებისთვის ისინი თანხდებიან ერთ რამეში რომ გამოსავალი ამ ჩიხური მდგომარეობიდან არის 2024 წელს ქართული ოცნების ხელისუფლების ცვლილება. Ეს არის თითიდან გამოწვეული ჩვეულებრივი სისულელე, რასაც ვცდილობთ თქვენ გააკეთოთ, მაგრამ არაფერი არ გამოიხა. ყველა გონიერი ადამიანი ხვდება, რომ საქართველოს დელეგაცია მიწვეული იყო, როგორც სხვა დელეგაციის წევრები აღნიშნულ ღონისძიებაში. და შესაბამისად საქართველოსაც მიიღო მონაწილეობა. ზოგადად ჩინეთთან ურთიერთობები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 100-ზე მეტი ქვეყნის ლიდერი იყო ამ ფორმატში, შესაბამისად მის მიმართ
Raime Braldebebis Saganeba, ubralot Ghimilis Mongreli. Am campanii Sukan Dganan, is politicul Jgupebida, Matmer Martuli, media, Romlis lideratats, Romlis Hirebulebis Magalitas, Dremdecheva, Mihail Saakashvili, Kaci Romomac, Augusto Somis, Shemdek. Rusetsk gadauporma strategiuli obiektebi isits rom batonma davitashuma ar datova tundats protestis nishnat artserti formati sats imqobeboda putini ais fashisti barbarosi romelis khotsavs kartvelebs ukrainebs chechnebs da qela sva mtsire mezobel erebs romelis ari sakartvelos suverenitetis tsinaqdeg romelis ari sakartvelos khalkhis shvidobis da ketelgobis tsinaqdeg ai aseti adamens kompaniashi sakartvelos vitsepremiera tsodebobma politikosma shezlo mchdariqo suliat mshvidat da mefikob eseri qelaze kargi dastul imisa, rom ratkonda Levan Davidovichul zaravitari, salkeuli sindisi da politikuri neba, ar gaachie, magram amave dros imisa ro is khelisopeba, romelsas Davidovichul emsakhureba, ari diakh Kremlis msakhuri khelisopeba. Chemtvis da didi natselistvis, sazogadoebistvis, tseli naqaria, Ivanishvili zaraformaluma rusulma martvelobam, sagaro politikuri kursi shetsvala, kartveli khalkhis nebis satsinaundegot, da rodesats chen zurgs aktsebt tsivilizatsias, anu progress da tavar mokavshire Acțev, regres, anu ruseț, punebrevi, axa ceroaris, salin didi zalis, pe cartul s-a zugat doi. Rab din natat didi harta ceroarunda i cu sarte șorizul, ce ani tana mego brobizga. Miuheva de-am didi harta ceroarisa, cartul i halhis gata sa spate ich neba rogori unda i cu sa cartul mama oci. Როგორც მოისმინეთ, ქართულ ოცნებას არ აქვს პასუხი, რატომ არ დატოვა სხდომათა დარბაზი ლევან დავითაშვილმა მაშინ, როცა ჩინეთში ფორუმის მონაწილეებს მიმართავდა ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი და არც პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას აპირებს ქართული ოცნება, რისი მოლოდინის პრინციპში ჰქონდათ ხელისუფლების ოპონენტებს, რაც შეეხება ლევან დავითაშვილს მთავარ ადრესატს, ეკონომიკის მინისტრს, ჩვენ მასთან გუშინ ცადეთ, რომ გვეკითხა და დაგვესვა კითხვები, გრძნობდა თუ არა უხერხულობას ამ ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა ის მთავარის არხის მიერ დასმულ კითხვებს გაექცა საინტერესოა უკვე მომდევნო დღეებში რა განმარტებას გააკეთებს მათ შორის მთავრობის ადმინისტრაცია ამ ფაქტთან დაკავშირებით და ისიც საინტერესოა თავად ლევან დავითაშვილი გამოეხმაურება თუ არა ამ სკანდალურ ინფორმაციას. Madloba Nino, Nino Balanchivadze saubrob da pirdapir eterši. Vicepremieris mier Putintan ertad banketze dasrebas gamoekhmaura samokhalko sazogadoebats, romlis tsevrebits dardzmunebuli arian rom politikul pasukhisqveblobas vicepremier Levan Davitashvili ara ighebs, radgan Kremltan urtiertobebis gaghrmaveba kartuli otsnebis ukve deklarirebuli archevania da khelisuflebis nabijebs erovnul interesebtan saerto araperi aks. Shegakhsenebt rom Gushin tsin vicepremieri Pekinshi Putintan ertad banketz daestro da Rusetis prezidentis sitqvit gamosvlas politica asta calhi unda mihtes ro mat sheatsala adamianeba tavis dro zero samovamis dro principuli pozicia unda daikao da moashoronas khelisufleba moghalate khelisufleba pasukhisgebloba ki ar unda igos saertot ar unda gamovides kuchashi saertot sakartvelos shegeti adamianebi ar unda chamovidnen magram ranairat aigebs pasukhisgeblobas rodesats davaleba sheasrula karasinis da zogadat putinis ubrald tu amdgariqo da gasuliqo mara Are ho, vașcatsoba chiar, magistrii s-a zgaușes. E gromic, ci dar ho, ai se murcilat, da, toale și șestițineb, da, am anticivilizațiuri urcuți. Alba zalianat, da, da, guli, rom, cine și el ar sara cheterne. Tore Putin, cauți el au dat, didisi am un ebit, aia am el ar. Esaris, im rusul politic, zgarzel, baromel, uretas hormonicul, da, nac, tu ai bolul perioad, ci alat, ahalit abzegau, da, avida, e scola perico, agarța mala, oi, n-am colo pers, puluț, lepši, ca să cu trebuie Ucraina, ci rusetis, omidaic, colo peric, ideu programul Cristal Damit, am spus că lobby se agriba, sara cehva, mi-am gonia, rom, esaris, hold, Irobita Cezdova, Levan Davitashvili, pasuchisgeblova, ara esaris, talian kartuli otsnebis gundis, piradat bidzina Ivanishvilis pasuchisgeblova, is rom dges sakartvelo am relsebze dgas da meores khlo chveni pasuchisgeblova, rogor rodis da ranairad movishmovashorebt mat kveqnis martvelobas.
და ჩინელი ტურისტების რაოდენობა საქართველოში გაზრდილია. მაჩვენებელმა მას შემდეგ მოიმატა, რაც პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ჩინეთთან უვიზო რეჟიმი ამოქმედდა. ინფორმაციას ადასტურებენ ტუროპერატორებიც, ჩინეთის მოქალაქეები საქართველოში კომპანიებსაც აფუძნებენ. რა პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს საქართველოს ჩინეთთან უვიზო რეჟიმის დაწესების შემდეგ? ექსპერტები რისკებზე საუბრობენ და პარალელს რუსი ტურისტების სიმრავლესთან ავლებენ. Მისმიერი მსხვილი პროექტი, რასაც ლობირებს ჩინეთი და რასაც აწარმოებს ჩინეთი, არის მიმართული დასავლეთის გავლენის შემცირებისკენ, ნატოს გავლენის შემცირებისკენ. გარკვეული რისკების მატარებელია ის, რომ ჩინეთი ყოველთვის ამ გვარ პროექტებს აფინანსებს და ის ყოველთვის მოქმედებს საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებში. მეორე მხარეა ასევე, რომ ჩინეთი არის და არც აღიარებს დემოკრატიულ წყობას, რისკენაც მიისწრაფვის საქართველო და რაც აუცილებელი წინაპირობაა ევროინტეგრაციის. ეკონომიკურ პარტნიორად ჩინეთი საუკეთესო, თუმცა ეკონომიკური პარტნიორობა არ თავდება მხოლოდ ეკონომიკური მიზნებით, ის ყოველთვის გადაიზრდება ხოლმე გარკვეულ პოლიტიკურ ასპექტებში. აქ აუცილებელია ჩვენს პარტნიორებთან, დასავლელ პარტნიორებთან ყოველ ძალიან მჭიდრო კონსულტაციები იმისთვის, რომ არ მოხდეს საქართველოს დასავლური ინტერესების დათმობა ან გარკვეულწილად გაბუნდოვნება. ჩინელებს გვინდა რომ ასიამოვნოთ და მოდით მომძალით. საშიშროებს რაც შეეხება, იმის გამო რომ ჩვენ ქვეყანაში არ არის ისეთი კანონმდებლობა, რომელიც პირველ რიგში დაიცავს საქართველოს მოქალაქეს, დაიცავს ტურიზმის ბიზნესს, არსებობს ბევრი საშიშროებები და ფიქრობ ესეთი რაღაცებია, რომ ისე სწრაფად დაარსებენ თავიანთ კომპანიებს, ეცდებიან ბუნებრივია თავიანთ მოქალაქეებს თვითონ მოემსახურონ და იმისი კონტროლი თუ რა შემოდის საქართველოს ბიუჯეტში მათი გადასახადებიდან, ამის კონტროლი გონია რომ შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა გვაქვს რუსეთზე ზუსტად ესე და არა მხოლოდ რუსეთზე, სხვა ქვეყნის მოქალაქეებზე. ჩინეთზე გვინდა კვლევა, ჩვენ გვინდა დასკვნები, ჩვენ გვინდა გარკვეული ანალიტიკა, იმიტომ რომ არის ერთი მოსაზრება, რომ იმდენი ჩინელი ტურისტი შემოვა საქართველოს, ყველას ეყოფა, ეს პირადად ჩემთვის საკმარისი არ არის. ნიკამელია ქუთაისში მხარდამჭერებს შეხვდა. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე თანა მოაზრეებთან ერთად მხარდამჭერებს საკუთარ ხედვებსა და გეგმებზე ესაუბრა, თუ როგორ უნდა განაგრძონ ბრძოლა ოლიგარქის რეჟიმის წინააღმდეგ არაფორმალური მმართველობის დასასრულებლად. შეხვედრა დახურულ ფორმატში გაიმართა. თავარია ამ პოლიტიკურ პროცესში, ამ პოლიტიკურ კრიზისში და სისტემაში, რომელიც იხწრება, ვიპოვოთ შესაძლებლობა და შესაძლებლობა გამოვიყენოთ. შეუძლებელია მომავალში მოხდეს წარსულ, შეუძლებელია უკეთესი მომავალი ქვეყანაში, სიახლის გარეშე ერთი და იგივე სკეთებით შეუძლებელია ქვეყნის მოსახლეობისთვის მოვიტანოთ სიკეთე და მე ვფიქრობ თანამოაზრეებთან ერთად მნიშვნელოვანია ამ ყველაფერთა დაკავშირებით ვისაუბროთ. როგორ ვაპირებთ ბრძოლის გაგრძელებას და როგორ ვაპირებთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებას, რომელიც ქვეყანას არაფერს კას არ უქადის. ჩვენ და მე პირადად ვარ იქ, სადაც არის ხალხი, სადაც არის ხალხის ინტერესი და ძალიან ბევრი კითხვები აქვს. მე დარწმუნებული ვარ და მე მზად ვარ, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან ერთად ვიბრძოლო ყველა პლატფორმაზე, რა პლატფორმაზეც ბიძინა ივანიშვილს უნდა დაუპირისპირდეს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, საინტერესოა, დიდი ცვლილებები არის პარტიაში, იყო, მათ შორის იცით თქვენ, რომ მე დავტოვე პარტია კონკრეტული მოსაზრებების გამო და პრობლემების გამო, რომელიც არის და ამიტომ შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა ამ ადამიანებთან გასაუბრება. შენ ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მხარდასაჭერ საინფორმაციო კამპანიას დღეს გურიაში უმასპინძლეს. ოზურგეთის ცენტრალურ ქუჩებში ორგანიზატორებმა მსვლელობა მოაწყვეს და მოსახლეობას იდეები და სამოქმედო გეგმა გააცნეს. პროექტის მიზანი საქართველოს მასშტაბით ევროინტეგრაციის მხარდამჭერი მოქალაქეების გაერთიანება. კამპანიის განმავლობაში რეფორმებისა და კვლევის ჯგუფი, ორგანიზაციები, სხვადასხვა ორგანიზაცია და ასევე პარტნიორები მოქალაქეებთან ერთად საქართველოს ყველა კუთხეს ეწვევიან. ეს შეგვეთნება ოზურგეთში ქალაქის ცენტრში შეხვედრა მოსახლეობასთან, მსვლელობა და ასევე ლანჩხუთში, სოფელ ჩიბაჩში ჩავდივართ. აქამდე უკვე სამეგრელოს სამი მუნიციპალიტეტი მოვიარეთ. ადამიანებს ხვდებით და უხსნით იმას, რაც ბევრმა მათგანმა იცის კარგად, რომ ევროპა ეს არის კეთილდღეობის, ეს არის ნამდვილი მშვიდობის და ღირსეული ცხოვრების ადგილი. ეს კამპანია გვჭირდება იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა აგვიხსნან თვითონ, რისთვის ჭირდებათ ევროკავშირი.
ჩვენ მჭირდება ერთიანი ოჯახები, ჩვენ მჭირდება მდიდარი ოჯახები და ჩვენ მჭირდება იმ ტრადიციების და კულტურის დაცვით ევროკავშირში გაწევრიანება, რომელიც მთავარი მცველიც არის ევროკავშირი. საქართველო სურს ევროპის ოჯახში, ევროინტეგრაციის პროცესში, ამიტომ ველაპარაკები ჩვენს თანამოაზრეებს, ჩვენს მეგობრებს, აქტივისტებს იმისთვის, რომ სამომავლო პერსპექტივაში დავინახოთ ჩვენი ქვეყანა ევროპულ ოჯახში, რადგან ვიყურებით წინ შორს მომავალში და ვასხივებთ სამრამის ძალას, იმედსა და რწმენას. აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის ნაცრისფერ ზონაში საკუთარი თავის მოთავსების ერთ-ერთი გზა არის ევროპის მაღალჩინოსან საქართველოს მიმართ მტრულად განწყობილი საჯაროდ უწოდო. ასე ეხმაურება შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი იანკელი გიორგი ვოლსკის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ სახელმწიფო მდივნის თანაშემწისგან არაფერ კარგს არ ელოდა, რადგან მისი განცხადებები ყოველთვის მტრულად იყო განწყობილი საქართველოს მიმართ. შეგახსენებთ, ობრაიენმა ვოლსკის ეს გამოხმაურება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის იმ განცხადებას მოჰყვა, რომელშიც ჯეიმს ობრაიენმა ეჭვი გამოთქვა, რომ არ სურთ ბიზნესების მცირე ჯგუფს ან პოლიტიკური გავლენების მქონე პირებს საქართველო იყოს ნაცრისფერი ზონა რუსეთსა და დასავლეთ შორის. ჯერჯერობით უცნობია, როდის გადმოასვენებენ სამშობლოში უკრაინაში დაღუპულ კიდევ ერთ ქართველი მებრძოლის ცხედარს. ლევან ლობჟანიძე ბახმუტის მიმართულებაზე კლიშევკას დასახლებასთან მიმდინარე შეტაკებებს ემსხვერპლა. ის პროფესიონალი სამხედრო იყო, იბრძოდა აფხაზეთშიც, უკრაინაში კი დაჯგუფება თბილისის წევრი იყო. ლობჟანიძესთან ერთად ოკუპანტებთან შეტაკების დროს დაიჭრა კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი, მის სიცოცხლეს ამჟამად საფრთხე არ ემუქრება. იქ და ყოველთვის ქართველების გვერდით, სადაც კი ხელი მიუწვდებოდა, სადაც ფიზიკურად შეეძლო ქართველების გვერდით ყოფნა. იბრძოდა აფხაზეთის ომში, აფხაზეთის ომის ვეტერანი იყო. როგორც კი უკრაინაში ვითარება გამწვავდა, მაშინვე გამოთქვა ინიციატივა, რომ წასულიყო. მიუხედავად ჩვენი დაიზნებული თხოვნისა, რა თქმა უნდა, ის თანამებრძოლების გვერდით დადგა. წელიწადზე მეტია ის იქარი და იბრძვის საქართველოს სახელით ოკუპანტების წინააღმდეგ. დანაყოფ თბილისის წევრი იყო, ბრძოლის ველზე აჯერ და ერთი დამატებითი სპეცოპერაცია არის იმისათვის საჭირო, რომ ის გამოიყვანონ იქიდან. და მე უკვე მოხდება ის პროცესები, რაც უნდა მოხდეს გადმოსვენებასთან დაკავშირებით. და ამბობდა და მეუბნებოდა, რომ ამას ჩემთვის, ჩემი შვილისთვის და ახალი თაობისთვის აკეთებდა. ოდნავადაც არ ქონდა შიშის მომენტი, ოდნავადაც არ ეშინოდა. აი აქ ზოლამდეა ჩასული, ანუ სუხაჟილია, ზვალი და სუხაჟილიები ჩანს. აქეთკენა კიდე დავლა არის პატარ-პატარა ასკოლკები, უკან და წინ და აგერაა და ამეორე ფეხზე აგერი, თუმცა როგორც ხედავთ, ერთი დიდი ასკოლკა აქ არის, მეორე დიდი ასკოლკა ქვემოთ არის და აი ეს მესამე პატარა, ნუ აქ კიდე რაღაც უძველეები. ბრძოლის დროს, კონტაქტური ბრძოლის დროს ჩვენ დაღუპულები არ ყავდა. ინვაცი ნახევარი ჯგუფი განადგურებული იყო, სასრული ჩასასრული არავი ნახევარი ჯგუფი შემოქმედი მონკებით და პასტოლიკებით ჩაუხარეთ და როგორც შემოჩენო დრონებმა გადმოგვცეს 36 კაცი ყავთ დაყრილი ვარგილზე, ვარგილზე კიდე 36 რუსი. რა შეეხება ლევანის დაღუპვას, ლევანის ზუსტად მეტრა ნახევარში ერთმანეთის პირდაპირ დექით და ლაპარაკობდით, როდესაც ზემოდან ჩამოგვიგდო ოლქი. ანუ გადაკეთებული ხასიათს ისინი აქვს, ნარიადებივით, მაგას ისვრიან და რამდენიმე აფეთქება აქვს. ლევანი აძინდება ორი წუთით. ვერიცა ცხრა ადგილზე დაიყოფა, მე ორივე ფეხად ამრეულ ბაჭე მაგას ნიუ-იორკში უყურადღება თქმა არ უშველებ და ფერი მეგობარს. ოჯახს მე უსამძიმებ, თეთრ საქართველოს მე უსამძიმებ. ლევანი იყო აფხაზეთის ომის ვეტერანი, ბრძოლობდა აფხაზეთში. ჩამოსული არის წელზე მეტი, 4 თვე არის ჩემთან, ჩემ ქვედანაყოფში იყო, თბილისი, ქვედანაყოფი თბილისი. იყო კარგი მებრძოლი, მაგ ჩვენმა ქვედანაყოფმა გამოდენიმე თხის უკან ეთქვიან გეცოდინებას და სამი თვე აიყვანეს და გაწმინდეს ბინდაჟები. ანალოგიური სიტუაცია იყო, ანალოგიური ოპერაცია იყო დაგეგმილი, ძალიან ძლიერი ოპერაცია, ნუ სამწუხაროდ ჩვენი ლევანი დაგვეღუპა.
Dar agoria bolotzno bebi Israeli dan teldris ganmelobashi Gazis sektoris mimdebaret gangashis signalis khmaismoda. Paralelurad Israeli samkhedro operatsiis akhal etaps akhortsielebs gasulitris ganmelobashi Israelis armiam Gazis sektorshi gamanadgurebeli titprinavebit Hamasis daakhloebit 450 obyekti dabomba. Samizneebi Hamasis sametauro tsentrebsa da sadamgureblo punkteps moitsavda. Israelshi etnikurad kartveli mozardi daiqupa dges 9 tslis gogona sahaero dabomvis dros gulis shetevit გარდაიცვალა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 9 საათზე გადაცემა პოსტფაქტუმი მიშა სესიაშვილთან ერთად გააგრძელებს. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.